შინაგან საქმეთა სამინისტრო ჯსს-ს ჟურნალისტებზე თავდასხმას ეხმაურება. ახმეტაში მომხდარ ინციდენტზე სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. სამინისტროს ინფორმაციით 22 აგვისტოს 21 საათსა და 30 წუთზე ახმეტის პოლიციის რაიონულ სამმართველოში ბაჩანა ბულისკერიასა და ვასილ დაბრუნდაშვილის ფიზიკური დაზიანების შესახებ შეტყობინება შევიდა. ამავე დროს პოლიციას მიმართ ახმეტის რაიონის მცხოვრებმა საურ ყაჩმაზაშვილმა და ოსიკო ჭიჭიაშვილმა, რომლებმაც განმარტეს, რომ დაბრუნდაშვილი და ბულისკერია მათ ტერიტორიაზე უნებართვოდ შეიჭრნენ. მათი თხოვნის მიუხედავად დაბრუნდაშვილმა და ბულისკერიამ არ დატოვეს ტერიტორია, რასაც შელაპარაკება და ჩხუბი მოხვა. სამედიცინო დათვალიერების შემდეგ პოლიციას ასევე მიმართა სტუდია ჯსს-ს ჯგუფმა, რომელმაც განაცხადა, რომ დაზიანებები ზაურ ყაჩმაზაშვილმა და ოსიკო ჭიჭიაშვილმა მიაყენეს. ეს არის განცხადება, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ ახმეტაში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით ცოტა ხნის წინ გააცელა.